ყოველ ჯერზე როცა კლინიკაში მივდიოდი, ყოველ ჯერზე მხვდებოდნენ იქ გოგოები, ქალბატონები, ვის თვალებშიც უსაზღვრო შიში იყო, რომ მათ აღარ მიიღებდნენ, ვერ გაუგებდნენ, ხელს კრავდნენ, რომ ეს თუ არ გამოვა, მერე რა ეშველებათ საერთოდ. ჩემი ხედვა სხვანაირი იყო. მე ვიძახდი, რომ ეს თუ არ გამოვა, შემდეგი გამოვა. ეხლაც ესე ვფიქრობ და ყველანაირი ვარიანტი მაქვს მიღებული მოვლენების განვითარების და ყველანაირი ვარიანტი და გაგრძელება მისაღებია ჩემთვის, მაგრამ სადამდეც შანსი არსებობს, ის შანსი უნდა გამოიყენო. მე ეგ ადამიანი ვარ. და აი ამ გოგოებს რო ვუყურებდი, რომლებიც შეშინებული საწყალი თვალებით მიყურებდნენ და თითქოს აი უნდოდათ რომ ოღონდ ეს არ მომხდარიყო და ყველაფრისთვის მზად იყვნენ და ეს არ იყო ის მარტო ის, რომ დედა ხარ და რა თქმა უნდა გინდა რომ ნაყოფი შეინარჩუნო, რა თქმა უნდა გინდა რომ შვილი გააჩინო. ამის იქით იყო შიში, უზარმაზარი შიში მიუღებლობის.